სოციალური გარიყულობის და სიღარიბის დაძლევას სახელმწიფოს მხრიდან ესაჭიროება კომპლექსური მიდგომა. თუმცა სახელმწიფოს დღეს არსებული პოლიტიკა ანტისოციალურია. ანტისოციალური პოლიტიკის დაძლევას ესაჭიროება გვერდში დგომა. Солидарობა მნიშვნელოვანი პოლიტიკური იდეა, რომელიც ურთიერთ ზრუნვას და მხარდაჭერას გულისხმობს. ქვიარ ადამიანები ხშირად სოლიდარობის პოლიტიკის მიღმა ხჩებიან, ხშირად სხვა სოციალური ჯგუფების მხრიდანაც კი, რადგან ჩვენ მოგვიაზრებენ საერთო პოლიტიკის მიღმა. ჩვენ კი ვამბობთ, არ არსებობს პოლიტიკა თითეული ინდივიდის გასაჭირის გააზრების გარეშე. ესეთი პოლიტიკა ვერასდროს მიაღწევს საერთო მიზანს. ჩვენ უნდა ვიდგეთ ერთად, რათა შევძლოთ საერთო მტრის სოციალური თანასწორობის დაძლევას. ანტისოციალური პოლიტიკის ცვლილებებისთვის საჭირო გავიაზროთ საკუთარი ყოფა. ჩვენ უნდა ვიდგეთ ერთად საერთო კეთილდღეობისთვის.